მონაწილეებმა მუნიციპალიტეტების მხარდაჭერაზე იმშელეს. საუბარია პარლამენტის მიერ ივნისში მიღებულ კანონზე, რომელიც ადრეულ და სკოლამდელ აღზრდასა და განათლებას ეხება. კონფერენციის მონაწილეებმა საკანონმდებლო ცვლილებები და ადგილობრივი თვითმმართველობების გამოწვევები განიხილეს და ერთმანეთს გაუზიარეს გამოცდილება. ახალი კანონი ძალაში 1 აპრილიდან შევა. პირველად საქართველოში იქნება ევროპული სტანდარტით ყველა სკოლამდელ დაწესებულებებში შესაძლებელი, რომ ბავშვებმა უფასოდ მიიღონ საუკეთესო სერვისი. ეს ეხება როგორც საგანმანათლებლო პროცესს, რომელიც დაბრუნდა სკოლამდელ დაწესებულებებში, ასევე სამომზდელო პროცესს. ეს საკმაოდ ძვირადღირებული რეფორმაა, რომელსაც სახელმწიფო და ჩვენი ხელისუფლება დებს ბავშვების განვითარებაში. ამ კანონის მიხედვით აპრილამდე უნდა მთავრობამ შეიმუშავოს სხვადასხვა სტანდარტი, მათ შორის კვების, ჰიგიენის, პროფესიული აღზრდის პედაგოგის პროგრამული სტანდარტი, ინფრასტრუქტურის და ასე შემდეგ. უნდა მოხდეს ბავშვო ბაღების ავტორიზაცია. დაახარისხებ და გადაამუშავებ. ეს არის კავკასიაში პირველი გარემოს დაცვითი პორტალი.